მივე სამებე ქალბატონ გურლიკოს დიდი მადლობა მართლა დაგვენებით მაგრამ გადაცემაში მოსვლისთვის ვიცი რომ რამდენიმე შეხვედრა გადადეთ იმისთვის რომ გადაცემაში მოსვლა მიიღოთ ქალბატონ გურლიკო ჩვენ ქალბატონებთან ერთად საუბრობდით უგულავას თემებზე საკითხზე და ქალბატონებსები ამბობს რომ უგულავას დაკავებით ფაქტობრივად არჩევნებს აზრი დაუკარგა შეიძლება იყოს ქართული მოწება იმიტომ რომ მოუსუფთავა ნარმანიას და აქედან გამომდინარე არჩევნები მეორე ტურმა აზრის კი დაკარგა თქვენ რას ფიქრობთ ამ თემაზე ხა მე ყოველთვის ვთქვიობ რომ ვიყო გუწრფელი და როგორც პოლიტიკოსი პოლიტიკურ შეფასებას გავაკეთებ ჩვენი პოლიტიკური ძალისათვის რა თქმა უნდა ბევრად უკეთესი იქნებოდა პოლიტიკურად რომ აუცილებელი დაკავება მომხდარიყო თუნდაც არჩევნების დასრულებისთანავე რათა ოპონენტებს არ მიცემოდათ შანსი იმისა უბრის რომ აი არჩევნები იმდენ წავაგეთ ასე არ დასრულდებოდა რომ არ ყოფილიყო ეს დაჭერები და ასე შემდეგ. ჩვენს კანდიდატს გამოკვეთილი უპირატესობა ჰქონდა და ამით ახმება ყველა მაყურებელიც აბსოლუტურად და ჩვენ არანაირი საშიშროება იმისა, რომ ბატონ დავით ნარმანიას არ გაემარჯვა მეორე ტურში არ არსებობდა, ამას მოიტყვიან ბავშვიც კი მიხვდება. ამიტომ რა თქმა უნდა, სასურველი ქედებოდა ყოველ შემთხვევაში მე ჩემი შეხედულება იყო ასეთი, რომ ჩვენი ოპონენტები, ნაციონალური მოძრაობა ამ შემთხვევაში დაგვემარცხებინა არჩევნების გზით, რაც მოახერხა ჩვენ 2012 წლის 1 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნებში, შემდეგ საპრეზიდენტო არჩევნებში და ასევე უნდა მომხდარიყო და მოხდება კიდეც პრინციპში მეორე ტურში ადგილობრივ არჩევნებში. ამით ჩვენ მომთავრებდით ამ სამივე არჩევნების მოგებას და ყოველთვის, როდესაც საუბარი იყო ადამიანდელ ადგილობრივ არჩევნებზე ან გადაყენებაზე, ან რაღაცა ცვლილებებზე, თუნდაც ბიუჯეტის ჩაგდებაზე და ასე შემდეგ, ჩემი შეხედულება იყო შემდეგნაირი, რომ ყველაფერი გაკეთებულიყო იმისთვის, რომ აბსოლუტურად ისეთ თანაბარ რეჟიმში, თანაბარ საარჩევნო გარემოს პირობებში მისულიყავით არჩევნებამდე და აი ხალხს გადაეწყვიტა რომ მე პოლიტიკურ ძალას ანდობდა ბაც. ეს არის ჩემი როგორც პოლიტიკოსის, როგორც თვითმართველობის წარმომადგენლის საიმჭრილიდან დანახული საკითხი და ასე უყურებდი მე ამ თემას. მაგრამ ცალკეა რა თქმა უნდა ის დანაშაულის არსებობა, რასაც ბატონ გიგი უგულავას ყოფილ მერს ედავებიან და ცალკე რა თქმა უნდა სამართალდამცავ ორგანოების მოსაზრებები, პროკურატურა, სასამართლო და ასე შემდეგ და ბუნებრივია მათ აქვთ თავის საქმე, მათ აქვთ თავის მიმართულება და მათ შეასრულეს, ჩვენ არ ვიცით კიდევ რა ინფორმაციას ფლობდნენ ისინი. ფაქტია, რომ ბატონ გიგი უგულავას სერიოზულ ბრალდებები აქვს აღენებული და ეს უკავშირდება ზუსტად მის მერობას და მის თანამდებობრივ ბროტად გამოყენებას თანამდებობის. ეს არის ბრალდებები, ფულის გათეთრება, ნაციონალური მოძრაობის პარტიულ ინტერესებისთვის გამოყენება და ასე შემდეგ, არის ეს ბრალდებები. ბუნებრივ ამას დაამტკიცება ჭირდება და ამას სასამართლო დაამტკიცეს, რაც შორის ის სასამართლოები, ის პროკურატურა, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დროს იყო ფორმირებული და მათინდობით სარგებლობდნენ, სწორედ ეს ხალხი არიან, ძირითადად ახლა გამოცვლილი არ არიან ეს ადამიანები. ამიტომ ფიქრობ, რომ სამართლიანი იქნება ბოლომდე გამოძიება და სამართლიანი იქნება გადაწყვეტილებებიც. აი ეს არის მე გითხარით ის ორი ასე ვთქვათ საკითხი. პირველი რომ საკითხის არა რა თქმა უნდა რომ ჩემი პოლიტიკოსის შეხედულება გახლავთ ის რომ ჯობდა რა თქმა უნდა თუნდაც რომ მეორე ტურის დამთავრდებოდა 8 საათზე საღამოს 8 საათზე არჩევნები და 5 წუთზე დაეპატიმრებინათ. მე მოგმოკლეთ ესეთი რა თქმა უნდა არანაირად არ არის ჩვენთვის ხელსაყრელი რომ ჩვენი ოპონენტები მუდმივად იქნებიან აი რეჟიმში რომ ბატონ დავით ნარმანიაც საკმაოდ უხერხო მდგომარეობაში იქნება მე მართლა მინდა გითხრათ რომ იქნება საუბარი ყოველთვის და შესაძლებელია საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდანაც რომ გარემო იყო არათანაბარი, არა თქვათ სამართლიანი, არა ობიექტური და ასე შემდეგ. ეს შესაძლებელია ეს ნიშანით, ეს შეინიშნება, მაგრამ ამბობთ რომ თქვენთვის წამგებიანი კიდევ ერთხელ ვამბობ პოლიტიკურად მერჩივნა, იმიტომ რომ ჩვენ გვერჩინა, რომ ზუსტად ამ მოხჩეველმა გადაწყვიტა ვისანდოს ადგილობრივი ხელისუფლება, ვისანდოს თავის პრობლემების გადაწყვეტის საკითხები, რომ პოლიტიკურ ძალას უჭერს ბოლომდე მხარს. მან ეს პრინციპში პირველვე ტურში განაცხადა ამის ნება, როდესაც აბსოლუტურად ძალიან დიდი უპირატესობით გამოიმარჯვეს საკრებულოებში, მეორე ტური მერების კანდიდატურებმაც, ასევე თბილისში, დედაქალაქში, რეგიონებში მიმართულებით ქართული ოსნების კანდიდატმა, ფაქტობრივად ეს პირველვე ტურში
ერთი დადასტურდა. Მაგრამ ვინაიდან ჩვენ პოლიტიკოსები სხვა რანგში ვართ, სამართალ დამცავ ორგანოებს თავისი საქმე აქვს, თავის ფუნქცია, ეს მოხდა ასე, რაც მოხდა. აგა არანაირად ვერანაირად ვერ დავეთანხმები იმ პოზიციას, რა თქმა უნდა, ადამიანი ყველა მიცოდეს, რომ არჩევნები ბატონ დავით ნარმანია ამ არჩევნებში გამარჯვებს და ეს ხოლოთ იქნება იმის დამსახურება, რომ თქვათ გიგი უგულავა ბატონი მელიას შტაბის თავმჯდომარე დაპატიმრებული იქნა. გასაგებია, მაგრამ ანუ თქვენ ამ შემთხვევაში ამბობთ, რომ სამართალდამცავებმა იმოქმედეს სამართალდამცავები ცალკე ამაზე საუბრობ. იცით, ისა სამართალდამცავ ორგანოებს თავის საქმე აქვს, პოლიტიკოსებს თავის საქმე. მე ვთქვი გულწრფელად, მე მერჩივნა, რომ ეს დაპატიმრებები მომხდარიყო არჩევნების მეორე ტურის დასრულების შემდეგ. გასაგებია, ერთი მაყურებელი რეკავს მოუსმენ და შემდეგ გავაგზავნოთ საუბარი. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. დიახ, გისმენთ. მოგესალმებით ბატონო, მე და მივესალმები კალბატონებს. ერთი ისამა, იცით, მოდით ასე ვთქვათ, როდესაც გიგი უგულავა გამოვიდა, გაიხსენეთ კარგად სასამართლოდან, როდესაც არ დააპატიმრეს იმ სასამართლოდან, ხუთი დღის უკან თუ ექვსი დღის უკან, განაცხადა, რომ მოლდავეთში მიდივარო. მეორე დღეს განაცხადა, რომ მიდის უკრაინაში პატრიარქთან შესახვედრად. ესე იგი გაჩნდა ეჭვი, როგორც ჩანს, ხო? იმიტომ რომ ესენი საერთოდ ნაციონალები ხო დახვეწილები არიან პროვოკაციებში, გავიხსენოთ საჯარო ბიბლიოთეკა, გავიხსენოთ მარნეული და ისა. რატო უნდა ყოფილიყო მაგათაც გიგი უგულავა შტაბის ხელმძღვანელად დანიშნული, როცა იცოდნენ, რომ გირაოთი იყო, ესე იგი ფაქტიურად გასამართლებული. გაიხსენეთ მერაბიშვილი, როდესაც გენერალ გივნათ, ეს იმისათვის, რომ საერთაშორისო იმაზე ატეხილიყო წივილკივილი, რომ აი ანუ სპეციალურად ანშეს თქვენ ამაზე საუბრობთ, კი ბატონო, კარგით, გასაგებია, მოუსმენთ კალბატონის სევდიას აზრი ამ თემაზე. რა შეიძლება თუ სადმე დიოდა უგულავა, უგულავა არის ევროსაბჭოს კონგრესის მონიტორინგის კომიტეტის წევრი, დელეგაციის ხელმძღვანელი, გამომდინარე იქიდან, რომ საკონსტიტუციო მარაკანონერაც ნო მისი გადაყენება და მისთვის 6 თვის განმავლობაში ისედაც არ შეუჩერებიათ ეს უფლებამოსილება და კიშინიოვში ორ რიცხვში იმართებოდა სხდომა, რომელზედაც იგი უნდა დასწრებოდა და თანხმობა ჰქონდა მიცემული. ვინაიდან იგი გამოიძახეს დაკითხვაზე და ორ რიცხვში მან ვერ მოახერხა გამგზავრება აი ამ მონიტორინგის სხდომაზე, ხოლო იქედან უნდა გამოევლო კიევში. ამიტომ ეს ჩაიხსნა და დარჩა კიევი. აქედან გამომდინარე მოქალაქის ინსინუაციები იმასთან დაკავშირებით, რომ იგი იტყუებოდა, არის აბსოლუტური აბსურდი. მან არ იცის ამის შესახებ და მე მაყურებლებს ახლა ვეუბნები, რომ ეს ორივე იყო დაგეგმილი. მან გადაცვალა ბილეთიც, უკან დასაბრუნებელიც, იმიტომ აიღო სხვა ბილეთი ჰქონდა და გადაცვალა, იმიტომ აიღო, რომ ჩამოსულიყო და იგი თავის სიტყვას ასრულებდა, რომ თქვა, რომ არაბთა შემთხვევაში არ მიენჭებს რომ სიამონებას ივანიშვილსა და ღარიბაშვილს და არაბთა შემთხვევაში არ დატოვებს საქართველოს ფარგლებს და ისე რომ არ დაბრუნდეს. ეს ერთი. ეხლა რა შეიძლება იმას, რომ დაინიშნა ადამიანი შტაბის თავმჯდომარედ, თუ ყოველას მიმართ აღძრავთ საქმეს, ჩემს მიმართაც თუ აღძრავენ საქმეს და აღმოჩნდება, რომ მე თანამდებობაზე ვარ ან მე დავინიშნე, იყვიან, რომ ამიტომ დაინიშნა. თუ აღარავის აღარ დატოვებენ იმის გარეშე, რომ ბრალი წარუდგინონ, რა თქმა უნდა, სხვა გამოსავალი არ იქნება. ჭადრაკს მის თამაშობს, ეცოდნება არსებობს, ასევე პატის სიტუაცია, როდესაც არც აგებ, არც იგებ და სხვა არა გაქვს. ასე რომ ეს გასაგებია, რომ ეს ადამიანი, ეს მოქალაქე არის ეს რწმენით, ესე ქართული ოცნების მომხრე. არა, მოდით, თქვენ მოწინააღმდეგე. არა, ვისი მომხრე, ვისი ბურჯანაძის მომხრეა? Ну, კი ბატონო, მასე იყოს, ამას ჩემს შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა და გასაგებია, რომ ეს სიძულვილი, რომელსაც თეს ქართული ოცნება დიდი მონდომებით, ეს ამ სიძულვილის ნაყოფი არის სწორედ აი ასეთი გამოსლები. ეხლა რა შეიძლება ქალბატონ გულიკოს იმასთან დაკავშირებით, რომ რაც მან ძანა, დიახ, რა თქმა უნდა, მას ესმის ეს და გასაგებია, რომ ესმის, მაგრამ მე მინდა ამასთან დაკავშირებით გამოვთქვა მწუხარება, რომ ქალბატონ გულიკოს ამ შემთხვევაში ამ საკითხში შეიძლება პირდაპირ ხელი არ მიუწვდებოდეს, მაგრამ ნებისმიერ საკითხში, ისე როგორც გასულ საკრებულოში იგი იყო, მას გააჩნდა შეიძლება განსხვავებული აზრები, მაგრამ მისი აზრები არ გადიოდა, გადიოდა სხვისი აზრები და ეს სხვა ყოფილი ნაციონალი იყო თუ რაც იყო, ეს იყო ოცნების, ახლა რაც არ უნდა თქვა, რომ შეხეშული ყოფილი ნაციონალია, იგი პირდაპირ იღებდა ღარიბაშვილისაგან და ყველა მიცის, რომ დარბოდა ღარიბაშვილთან, ივანიშვილთან არც მიუწვდებოდა თუ არა ხელი და იმ ბრძანებებს ასრულებდა. აქედან გამომდინარე, მე ვშიშობ, რომ ქალბატონი გულიკო იქნება X, იქნება Y, იქნება მათი საღი აზრი არ
გავადა არ იქნება მოქმედებაში, მათ შეუძლია თავიანთი აზრით დააფიქსირონ, კალბატონგული კოც ყოველთვის აფიქსირებდა თავის აზრს და არ მალავდა, რომ იყო ძველსაკრებულოში და შეიძლება ყოველთვის არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩანდა ის, რომ ეს განსხვავებული აზრი გააჩნდა, ვთქვათ, სიხეშვილის მეთაურობით ქართული ოცნების დანარჩენი გუნდისგან. მაგრამ მოქმედებდა ისევ ისე, რასაც გუნდურობა კარნახობს. წუხვარ, მაგრამ ეს საშიშროება სწორედ ამის წინაშია საქართველოს. საქართველოში ახლა კალბატონგული კოც კი არა, ახლა მე მგონი მარც ის მიწყენს და ჩემსაც არ არის საწყენი, ახლა რომ შემადარო თქვა სააკაშვილს. უსუფაშვილს არავინ უსმენს და ყველა მიწის რომ რეალური პარლამენტის თავმჯდომარე იქ არის ვოლსკი ODR და აგებეს თანამშრომელი. ასე რომ არავინ არის კაგები, რომელი კაგების თანამშრომელი? ძველის. ძველის. რომელიც დღესაც არსებობს, კაგები არ გვდება. ანუ რა მინდა ვთქვა? და ისედაც კომენტარს არც უნდა გააკეთებინო უსუფაშვილს, იმიტომ რომ ის ვერასდროს რომ გააკეთებს იმ აგრესიულ, უკანონო და არაპოლიტიკურ კომენტარს, შეიძლება მე არ მომეწონოს მაინც უსუფაშვილის კომენტარი, მაგრამ ზოგადად. ამიტომაც არც აკეთებს, არც აკეთებინებენ და არც არავინ ეკითხება არაფერს და ესაა ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ქართული ოცნება არის კოალიცია, სადაც ლაპარაკი თუ და რა წარმოჩენ ხდება ნამუსის მოწმედა, უკაცრავად ნამუსის ხო ცოტა ისე ვიხმარეთ, ნამუსი ვისაც ალბათ იმას მოწმედა, ეს ნამუსი არ აქვს ვერ მოწმედა. და რა, ну, რაღაცა გათეთრება ხდება ამ ქართული ოცნების კოალიციის, აი ესეთი თქვათ, ლიბერალური, პროდასავლური ძალები, როგორც არის ამ შემთხვევაში რესპუბლიკელებზე, მაგრამ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ საჩვენებლად. რეალურად ყოველთვის გავა აგრესიული ძალის ქმედებები და ეს არის სამწუხარო, რატომ არის სამწუხარო? მე ვიცით, იმიტომ რომ ორ სიტყვას სიტყვა დავამთავრებ ქალბატონგულიკო. იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის ესეთი დაღმას ხლა გარკვეულ წილად განაპირობა ძლიერი ოპოზიციის და საერთოდ პოზიციის არარსებობამ, რაც თავის დროზე შეიძლება რევოლუციურმა სიტუაციამ წარმოშვა, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობას რაღაცნაირად უნდა ეფიქრა იმაზე, რომ ყოფილიყო ეარსება ამ ისეთ ოპოზიციას, რომელიც რეალურ ოპონირებას გაუწევდა და მაშინ უფრო ნაკლებად კინულად მოხდებოდა ეს პროცესები. ეხლაც ნაციონალური მოძრაობის როგორც ოპოზიციის განადგურება ძალიან მძიმედ შემოუბრუნდება ნებისმიერ ხელისუფლებას და მინდა ვთქვა, რომ რაც არ უნდა ერქვას, ნაციონალურ მოძრაობას განადგურებენ, არ განადგურებენ, ხალხი კი არ ყვდება და იხოცება, ხო? ეს ადამიანები იარსებებენ და აუცილებლად შემდგომში იმავე ფასეულობებით, დასავლურით, რეფორმისტულით, ლიბერალურით და არასოციალისტურით მაინც საკვა სამოტივტივდებიან და მაინც თავის საქმეს გააკეთებენ. გასაგებია თქვენი მოსაზრება, ქალბატონო, თქვენ იმედოდეთ რაღაცის გადა, ჩვენ მგავდებით. არა, მე მინდოდა ქალბატონო ისევდია ნამდვილად ჩვენი ჩემი კოლეგა იყო საკრებულოში, ჩვენ ოპონირებდით და თანამშრომლობდით კიდეც გარკვეულ საკითხში, მართალია რთული იყო და ესე მარტივი შედეგის მიღწევა შეუძლებელია სხვადასხვა პოლიტიკურ ძალთან გაქვს საქმე და ეს ძალები სერიოზულად არიან დაპირისპირებულები, მაგრამ მე მინდა ქალბატონო ისევდიას მოსაზრება მოისმინო იმ ბრალდებების მიმართ, რაცაც მან პროკურატურამ წაუყენა. ერთად ფულის გათეთრებასთან დაკავშირებით. და თქვენ ვიგებთ რომ მე ახლა იურისტი პროფესიონალი ხო ვიმსჯელებ ისე რომ საქმეს არც ერთი ფურცელი არ წამიკითხავს. მაგაზე როგორ შეიძლება საერთოდ ვიმე მიმსჯელოს პრეზუმციას არღვევს გამუდმებით. თქვენი პოლიტიკური, არა, მეც თქვენი პოლიტიკური ლიდერი გახლავთ ბატონი გიგი უგულავა, ქალაქის მერი, რომელიც თქვენ შეცვალეთ, კი ბატონო, ერთ-ერთი. მაგრამ თქვენი მისმის პოსტი გეკავიათ ახლა, მაგრამ იმ ბრალდებებთან დაკავშირებით ახლა რაც არის ოფშორული ზონიდან ფულის გათეთრების საკითხი, ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო კამპანიისთვის მოხმარება. ხოთ რაღაცა მოსაზრება მაინც არის. მე არ ვარ, მაგრამ აი მე ვთვლი რომ რა თქმა უნდა ეს არის გამოძიების საგანი, უკვე ჩემ სიტყვაში თქვი, ეხლაც ვამბობ, მაგრამ ეს რომ ყოფილიყო ჩემ პოლიტიკური ლიდერი, რაღაც წარმოდგენა მექნებოდა, უბრალოდ პოზიცია მაინც მექნებოდა ამასთან დაკავშირებით და ქალბატონ სევდია, რა ვიცი, კარგი იქნებოდა რომ თქვენ ეს დამოკიდებულება გამოგეხატათ. მოგესალმებით, სამართალმცოდნე, მე ვიყავი სისხლის სამართლის ადვოკატი 5 წლის განმავლობაში, მაქვს პრაქტიკა, როდესაც ვიცავდი ზვიადის მომხრეებს და მე ვიცი რა ბრალდებები ითითხნებოდა მათ მიმართ და სულიად გაუგონარია. შეიძლება შეთითხნილი იყოს ქალბატონ სევდია, რომ მე ნამდვილად ამ სიამოვნებს, ჩემი ქალაქის მერი ვინც არ უნდა იყოს, ყოფილი მერის ასეთი ბრალდებები ჰქონდა წარმოებული. მე სამ სიამოვნებს, ეს პრემიერ-მინისტრი უპასუხისმგებლოდ აბრახუნებს ისეთ სიტყვებს, რომელიც საქართველოსთვის არის მავნებელი. კერძოდ? ნებისმიერ ამ შემთხვევაში ამ საკითხთან დაკავშირებით გამუდმებით არღვევს უდანაშაულობის პრეზუმფციას და გამუდმებით მოიხსენიებს უკვე ჩადენილად ისეთ დანაშაულს, რომელიც ბრალდება აკადემიის დაყენებული. აქედან დავიწყოთ. გარდა მაგისა, ის მეთოდები და ის ადამიანები, რომელიც მოყვანილია და მოწმეებად, მაგალითად ახალაია საქმეს ახლა ვთქვა, იქ რასაც უყურებ იმას გეტყვით, ახლა უგულო საქმე არ შემისწავლი, არ ჩამიხედავს, არ ვარ და ახლა ადვოკატი და იმიტომ, მაგრამ გეუბნებით, რომ არაფრით არ შეიძლება მტკიცებულებათ ერთობლიობის შესწავლის გარეშე მაგაზე მსჯელობა და ეს რომ ადამიანზე ამით იმსჯელო, ეს არის რახარუხი სიტყვების ფულის გათეთრება ოფშორული ზონიდან და პიროვნება, რომელიც ამაზე ჩვენებას იძლევა, ეს ბატონი რიჟა თავისთავად, როდესაც მე მას მოусმინე,
ეს ამან რა თქმა უნდა ჩემს დატოვა ისთავისდება, რომ ეს თავიდან ბოლომდე არის ხუფის ქვეშ ჩაწერილი ვიდეო. ხუფის ქვეშ მოქცეული ვიდეოს მე ხო გითხარით, მტკიცებულებები მე არ შემისწავლია მეთქი, მაგრამ პიროვნებამ ჯერ ერთი ხომ ვიცით იმას, აიდან მოიპოვა ეს ესტაფონის ფერეშანოვის ქარხანა, მაგას გადაყვა ადამიანის სიცოცხლე. თვითონ როგორ ჩაიგდო ხელში ეს იმ დროს იყო თქო. არა, ეს ის მხარე, საიდან ციტყება პიროვნება თვითონ. ეს მე იმ დროს ცხოვრობდი, იმ ქვანაში ცხოვრობდი. მე სხვაგან კი არ ცხოვრობდი სადმე და მე რეკი არ ჩამოვედი. მაშინ ცხოვრობდი ამ ქვეყანაში. ხო, ეს გამორიცხავს უგულავს. არა, ერთი რამ მიგინდა, რომ პიროვნებიდან გამომდინარე გეუბნებით და ის საუბარი, რომელთაც ის ამას ყვება და რასაც ის ყვება, აბსოლუტურად არა დამაჯერებელია და მტკიცებულებათა ერთობლიობის და საბუთების გარეშე ვერაფერს ვერ ვიტყოდ, ეს ერთი. და რაც შეეხება იმას, რომ მე თვითონ რა პოზიცია გამაჩნია, ეს თავისუფლად გასაგებია. მე რომ ვიცოდო, რომ ჩემი პოლიტიკური ლიდერი არის პედოფილია, ბავშვის გამოპატრებელი და ან მკვლელი, რა თქმა უნდა, მე მექნებოდა პოზიცია ამის, რომ ჯეროდეს და თუ მექნება საბუთები. და აქედან გამომდინარე, ამასთან დაკავშირებით, მითუმეტეს რომ ეკონომიკა აქ მევიდა დავძინო. რატომ ვამბობ ჩვენ რომ ამისთვის ტირას არის პატიმრობა არ არის საჭირო? არც ერთ მსგავს საკითხზე და ახლა ძალიან პოპულარულია სარკოზის თემა. სარკოზი არ მიდიოდა საკითხვას. დააკავეს, დაკითხეს და გამოუშვეს. ეკონომიკურ საკითხებთან დაკავშირებით და ფულთანაც არ დაკავშირებული ტირას არის პატიმრობა. საერთოდ არ არის მიღებული. თქვენ ეტყობა სააკაშვილის ზუბი გქოთ ბატონო რა და მინდა გქოთ სააკაშვილის ახსნა და ახლა სააკაშვილის ადვოკატად ნუ გავხდით, იმიტომ რომ არ ჭირდება მე ჩემი ადვოკატობა. და ახლა სევდია. ეს პატრულს რომ არ დაემორჩილა და ასეთი 25 წლის ბიჭირო ჩაცხრილეს და მრავალი ასეთი მაგალითები როგორც ხო? არა, მე კერავ. არა, არა, არა. ხო, აი ასეთი პატრულს რა კავშირია? უგულოვთან ციხე რა კავშირია? ჩვენ ყოველთვის მე ვთქვი, რაც არის კავშირი, იმაზე საუბრობთ. ფულთან დაკავშირებით. კი ბატონო, მაგრამ აი ასეთ შემთხვევებში, როდესაც ჩვენ ამისთვის წინასწარი პატიმრობა. ჩვენ უნდა ყოველთვის ამაზე არა. ასეთ რაღაცა როცა ხდება და უნდა ყოფილიყო ნაცნობმოძრობაში, არა. ეხლა რა მინდა? მე მინდა ტრადიციული ფაქტი, რა წელი, რა საკეთებია. ქალბატონო სიდი, აი ნამდვილად პოლემიკა კი არა, ჩვენ ეხლა ქალბატონები ვართ, მე რა თუნდაც ვაჟბატონები ვიყოთ, მაინც გმართებს. აი ეს უცნაურია რომ ანუ მე რა მინდა თქვა? მოგწყვეტეს საარჩევნო კამპანიას და თქვენ მომზადდით, მე იმიტომ რომ ძალიან აინტერესებს საზოგადოებას ის იმ ადამიანებთან გაცდა ნაცნობობა, რომელიც იქ არიან. ეხლა ჩვენ ძველი სახეები ყავს, ძირითადად არ ყავს ახალი სახეები. საზოგადოება ქალბატონო. არ ყავს ახალი, თორე ახალს გამოუშვებთ ეხლა. გასაგებია პირველი ნომერი ვარ თუ რაღაც ნომერი ვარ, გასაგებია, მაგრამ მართლა საინტერესო იქნებოდა, იმიტომ რომ თქვენ გიცნობთ საზოგადოება და იცის იმის შესახებ, რომ ახალ ხელჯერ პოლიტიკურ დემოკრატიის გამოსვლა არ არის. არა, თუნდაც რატომაც ახლა ძღვაგინებას არ დაუწყებთ, გასაგებია, მაგრამ არ ვეთახმები და სიამოვნებით მიიღეს მონაწილეობას და უნდა ჩაერთონ ამ ნამიღებულებრივი აღსაზრდას. ჩვენ მოდი ასეთი რაღაც ვთქვა. ნაციონალური მოძრაობას ან რეჟიმის დროს ძალიან მრავალი გამოკვლევი და დანაშაული მოხდა და ბევრი ადამიანები იყვნენ რეპრესირებული, მოდი ასე ვთქვა. ციხეში ვარ, მაგრამ ერთი რამ ვთქვა, საზოგადოებას მართლა ქონდა გაცდა იმისა, რომ სამართლიანობა არ აღდგა. ეს მოდი ცალსახად, ის რა საზოგადოებაც არსებობს დღეს ქვეყანაში, მას ეს განცდა, ეს დამოკიდებულება აქვს. ეხლა რატომ აქვს, როგორ აქვს, არ უნდა ქონდეს თუ სხვა თუნდა უყურებდეს, ეს სამოქალაქო ცნობიერების ბრალია. სამოქალაქო ცნობიერების პრობლემა, სხვა ხედვა ჭირდება. ეს ცნობიერების ბრალია თუ რა ბრალია? მოდი ამას თავი დავამბობ, მე მინდა რომ რაც არსებობს, რაც არსებობს გამოეკვირია. დღეს არის არა, ერთის ჯობდა ნაციონალური მოძრაობისთვის. მაშინ 10000 საქმე აღარ იყოდა. დღეს რა გვაქვს ფაქტობრივად რა? დღეს საზოგადოებაში არის ასეთი განცდა, რომ ღირსი არიან რომ დაიჭირეს. ეს არის საზოგადოების დიდი ნაწილის განცდა. ეხლა მე ერთ რამე სხვა რამეს კი მინდა დავიღო. ეს რა თქმა უნდა, ეხლა ჩემი სასიხარულოა. არ არის სასიხარულო, ნამდვილად არ არის სასიხარულო. ისიც რომ იყოს საზოგადოება, დღეს გარდაიცვალა ყოფილი პრეზიდენტი და იქ მივიდა ზვიადისტები გარმით ამ სიტყვებით თქვა რომ მათი მომხრეების ერთი ნაწილი და ნუ რა შეძახილისთან გვაქვს საქმე და როგორ მოიხსენებენ ახლა გარდაცვლის არც ეს არ არის ასე როგორ ფიქრობთ რატომ მოხდა ეს ძალიან ცუდია აი თქვენ როგორ ფიქრობთ რა იცით რა არა მაშინ ასე გავაკეთოთ მე როგორ ფიქრობ ამას უკვე მნიშვნელობა არ აქვს როგორ არ აქვს ჩვენ როგორ ფიქრობთ მე როგორ ფიქრობ და როგორ ფიქრობ ამას აქვს მნიშვნელობა ამ საზოგადოებაში თქო დამაცა ფაქტი ამ საზოგადოებაში ცხოვრობთ ეს არის ეს ასე ამიტომ რა მინდა თქვა იცით ჩვენ რაც გვაქვს რეალობად ეხლა რა შეიძლება რა მიდგომ მე შეიძლება რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის ჩვენ რომ საზოგადოებაში დაპირისპირება არ არის რეკლამის როგორ ქალბატონებზე რეკლამა არ წარმოიშვას რეკლამა და რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით ჩვენ ეთერში რეზიუმე დაბრუნდა ეთერში ჩვენ გვაქვს დებატები ქალბატონი გულგოზუმბაძე ქართულოსებიდან და სევდია უბრალოდ
Ето дискусија се, тоа е тема за, тоа е углава тема за тоа. Медиумо во стрептиња сарчиња да бидеме бидејќи каде не се видеа, каде не колико амбосиро. Ајрого што тоа е сујадистеп сакут. Шеќе дулеба, шеќе на дисме марта тресат скирот и скарда цуле и акција смарта вен. Таро мелиц мас армостон, сазуго да бидеш рагат на цел, сасе ве ак шеќе дулеба, у акција не бидеме марта, и се не итховен ро, и сум да дајчиран. Рам гамо и цуја, сазуго да бидеш и асети ганц оба. Стигматизирებულიку ფების რაღაც ესეთი გამოხდომები არც მაშინ მომწონს და არც ახლა მომწონს, მაგრამ მიზეზი აქვს ყველაფერს. Არც მომწონს და არც სწორად მიმაჩნია, მაგრამ მიზეზი აქვს ის სწორედ, რომ იმ საკითხს მინდა დაუბრუნდა, რომ თავის დროზე ყველაფერს თავის სახელი არ დაერქვა. Აი ახლა ბატონმა მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, რომ თავის დროზეო აი ეს შევარდნაც მიმართეს დამოკიდებულება, რომ მიხვდათ ესეთ დაპირისპირებისა, ეს პატივისცემა და ის რაღაცა შეუნარჩუნა. ეს რომ შეუნარჩუნა, ეს ერთია, მაგრამ მეორე ამბავია, თავის სახელი უნდა დარქმეუნდა ყველაფერს, რაც შევარდნაძის ხელისუფლების დროს გაკეთდა და რეჟიმს ვეძახდით ჩვენ იმას, მაგრამ რეჟიმი არის ის, რომელსაც ვერავინ ვერაფერს ვერ აკლებს. ის რეჟიმი აღარ არის, რომელსაც რაღაც ერევა, მაგრამ ნუ კარგი, რეჟიმი იყოს თუ გინდათ და თუ გინდათ რეჟიმი ვიყოთ ჩვენ. Რომ არ დაერქვა თავის სახელი, რაც მან გააკეთა. ორგანიზება როგორ მოხდა, მის სინამდვილეში იყოს ვიეთნამსახურდიას ყველობის საქართველოს ტერიტორიაზე და ძალიან კარგად იცოდა ყველა ეს როგორ განხორციელდა და რომ თვითონ საქმის კურსი იყო. აფხაზეთში შეჭრა, რომ კიტოვან თავისთავად აზრად არ მოუვიდოდა და ვერ გაბედავდა სახელმწიფო მეთაურის გარეშე. ეს დათმობა, ეს რუსეთთან ესეთი პოლიტიკა, რამაც გამოიწვია მაშინ აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის დათმობა, ყველა მიცის, რომ მიდიოდა ხალხი, იკავებდა რაღაც გარკვეულ წეროლებს, შეიჭრებოდა და უკან აბრუნებდა შევარდნაძე, იმიტომ რომ კი ბატონო, ესე მიო ამას, რომ თავის სახელი არ დაერქვა. ეს ხალხი ქართულს რა ფიქრობს, რომ ნაციონალური მოძრაობის ეს მიხეილ სააკაშვილის დროს, აი ხელისუფლებამ ჩემი აზრით ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა, იმიტომ რომ ხალხს სჭირდება თავის სახელი დაერქვა. საოცრებად კი არ იყო შევარდნაძე დაგეჭირა, გაგეტყავებინა და რაღაცა აგეკება. არა, თავის სახელი დაგერქმია, რომ მან რა დააშავა და რაც გააკეთა. ხა მე ძალიან დაპირისპირებული ვიყავი, მაგრამ ბოლო დროს უკვე რო ნახა, რომ რუსეთი არანაირ მის დათმობებს არ პასუხობდა დათმობით და ეს ეხლა დღევანდელმა ხელისუფლებამ ვერაფრით ვერ გაიგო, რომ რუსეთი არანაირ დათმობებს საქართველოს მხრიდან არ უპასუხებს, არანაირ დათმობით პირიქით, ამის გაგება არ სურთ. ეს აი შევარდნაძე ამის ნიმუშია. ბოლოს, იმიტომ იყო, რომ დასავლეთისგან ნელ-ნელა იმ ახალგაზრდული გუნდის მეშვეობით, მაგრამ ეს გუნდი ამ გუნდს აკავებდა კიდევ და იმ გუნდს ეჩქარებოდა ამის გაკეთება და დაპირისპირებაც სხვადასხვა საკითხებთან გარდა ამაზეც მოხდა. ეხლა მე მიმაჩნია, რომ ქართულმა უცნობმა სახელი სწორედ წინა ხელისუფლების მოქმედება. საქმეც მაგაშია, რომ ეს სახელის დაქმევა აღარ არის. ეს არის სურიზეება, სისხლია და ანუ სისხლში რას პური და სანახაობა, ესე იგი ხალხს პირიქით უბიძგებს იქეთკენ, რომ ხალხი ამით დააკავოს, რომ შეუსრულებელ დაპირებებზე კი არ ეფიქროს ამ ხალხმა, არამედ იმაზე, რომ აი რა კარგია, რომ გიგი უგულოდ დაიჭირეს და სიხარულით, ესე იგი ტაში შემოხრა, ისე როგორც მანაკობა ხდება შემოხრა ტაში. რატო ხო, აი ეს იმიტომ წაქეზებულს გარიმს გარდა, რომ წაქეზებული არის ეს ხალხი, რატო უხარია ამ ხალხს შევარდნაძის სიკვდილია? ეს არის ძალიან დიდი შეცდომა. იმიტომ არის ძალიან დიდი, მაგის მაგივრად უნდა შემდგარიყო აი სამართლიანობის, სასამართლო შეცდომების დამდგენი კომისია. ამას უნდა გამოეკვლია, გამოეძია 10000 დაზარალებული ბიზნესმენი, რომ მეუბნებიან, გამოეკვლიათ ვინა დაზარალებული და აღმოჩნდება, რომ 10-იც არ არის. მე ამას ვამბობ, გამოიკლოთ, მე მინდა ის შედგეს ის კომისია, ოღონდ სასამართლო ხარვეზებზე და სამართლის ხარვეზებზე 92 წლიდან იმსჯელონ, არა 9 წელი. ის არომადგენება, რომლებმაც დანაშაული ჩაიდინეს, რომ არ გაიმეორონ დანარჩენები, მაგრამ მათი მოთხოვნა ეს, ჩვენ რაც არ უნდა ფუთოთ, ხალხს ეს სჭირდება, ხალხს ეს უნდა. არა, ეგ არის, ხალხს მოუსმინა პილატე, მომის პილატე. ჯვარსაც ეგეო უთხრა ხალხმა.
ეს არ უნდა მოხდეს. სხვა სამართლიანობა, სხვა სამართლიანობას გულისხმობს ხალხი. ანუ, როდესაც მე შენ განდო, როცა მე შენ გირჩე, როცა შენ მანდატს გაძლევ, შენ ბოროტად არ გამოიყენო ჩემი მონიჭებული მანდატი. ამაზეა საუბარი. თუმცა ის ნაწილი საზოგადოებას ნებისმიერ მარტო შურის ძიებას აქვს. კაპიტანოს ედა. მე არ არ არის. არა, არის. მე თავსან ვერ შეკითხავ. აი, კონკრეტულ ძაბნ ეგ არ არის. კონკრეტულ უნდა ეძია ქართულოსნებას. ქართულოსნებას ამხელა დიდი უპრატესობით მოიგო საპარლამენტო არჩევნები და ადგილობრივი არჩევნები და ესეთი ბაზა ძიება რა შეჭirdება, არ ჭirdება ქალბატონს ეს. შურს რო იძიებს, ეგ რაღაც დაგიშავებს, ხო? ანუ შურის ძიება. რა დაუშავებს ქართულად? აი, იცით რა, იმითი არის, კვევაშიზმით არის დაკავებული. ქენ რო ხალხისთვის ყური გეგდოთ, არა, უფრო კარგად მათი პულსზე ქონოდა ხელი, უფრო კარგად იგზნობდით მათ დამოკიდებულებას. ხალხმა მართლაც იმიტომ ისა ქართულოსნებას, ხმარო, სამართლიანობა აღდგარიყო ქვეყანაში. არო დაძგებულიყო, არ ხდება ეს სამართლიანობის აღდგენა. არის მხოლოდ რევანში და დაჟდები არ არის. რატო მიცემული არის სამართლიანობა? აბა კითხეთ ბიზნესმენებს გამოვერა მექონება წამართვა ეს კიცებულებების შემდეგ მოხდება გასამართლება და რამდენის შესაძლებლობა მიჯამ მე მოლოდინი მაქვს სამართლიანობის აღდგენა ეს კი არ არის თქვენ მაწყენიათ თქვენ დაგსაჯონ მხოლოდ და მხოლოდ არამედ ის რომ ჩემთვის სტატუს კვო აღდგეს და ეს არ ხდება და არც აპირებენ არც ის კომისია შედგა არც პროკურატურაში საქმეების ხალხალი განხილვა და არც არაფერი ამ თემასთან დაკავშირებით რადგან დაკავშირებით კონკრეტული რამდენიმე შეკითხვა მაქვს ან მაგალითად იგივე როდესაც არის საუბარი პარტიის დაფინანსებასთან დაკავშირებით რადგებებზე ბიუჯეტის ფულით ხო ეს ბრალი ფაქტობრივად დადეიშუნა ხო აღიარებულო საკუთარ თავზე აიყო როდესაც წერილი გამოგზავნა და თქვა რომ კი ასეთ რა ხდებოდა როგორც ჩემი იდეა იყო და გიგი მარიცოდა შემდეგ უბრალოდ სასამართლომ არ მიიღო ეს წერილი ადეიშვილის მაგრამ ფაქტია რომ ეს დანაშაული აღიარებული იქნა ხო ასე მე ასე გავიგე ყოველ შემთხვევაში ადეიშვილის ეს წერილი. ახლა რო გითხრათ რომ მე ადეიშვილის წერილი დაკითხული მაქვს ამას ვერ გეტყვით მაგრამ ერთი რამ მინდა გითხრათ. მსგავს საკითხებზე ბევრ ქვეყანაში კი არა ნებისმიერ ევროპის მე იტალიაზედაც არ ვლაპარაკობ ახლა და აი საფრანგეთი გვაქვს ხო აგერ. არის გარკვეული ეჭვები, არის გარკვეული საქმეები, არის გარკვეული ესე იგი იმიჯის შემლახავი ინფორმაციები, რომელიც არსებობს, მაგრამ ეს არ ხდება ერთმანეთის ხოცვაჟლეთვის, საგანი ეს ხდება განხილვისაგან და ის პოლიტიკური პარტია შემდეგ ვეღარ მოიპოვებს იმ ავტორიტეტს, რაც ქონდა. აქედან გამომდინარე, მე გეუბნებით რა ხდება ამასთან დაკავშირებით. დიახ, დანაშაულია, მაგრამ ამის კი არავის აღჩობენ და კი არავის სვამენ ციხეში. ამით ამას გამოაშკარავენ, განიხილავენ და ეს დადასტურ მაშინა აქვს ზალა იმას დამაჯერებლობა. ციხეში რომ ჩასვამ და ან დავთქვათ რაღაც ცრუ დოკუმენტებზე რიჟას დაიჭერდა, მე ალაპარაკებ იმას გიგი უგულავას წინააღმდეგ და მისი ქვისლის წინააღმდეგ. ასე კი არ ხდება. გარეთ არის უყველა, არავის ზეწოლა არ ხდება და ამის გარჩევა ხდება ისე რომ ხალხს კონდეს წენა რომ ეს ჭეშმარიტება არის და არა ის რომ ეს ძალადობით ხდება. ასე რომ თქვენ თქვენი აზრი გაქვთ, თქვენ თავისი აზრი აქვს და საბოლოო სასამართლო რა გადაწყვეტილებას მიიღებს. ნახოთ, მე მინდა მოვასწროთ საჩვენო დაპირებებს. დავამატებ რომ რა თქმა უნდა სასამართლოდი ყველა ზვიადის მომხრე ვინცა გასამართლებელი ყველა გამტყუნებული. აი ზვიადზიზიგური ავიღოთ, ბიზინა გუჯაბიძე ავიღოთ, აი მირიან ციკლაურის ძმა მაგალითად ტერორიზმში სასამართლო განაჩენები დადგა მაშინ, მაგრამ აბა ხალხს თუ კონდა არის მენა იმის რომ სასამართლო თავარი არის. არა, მე ხო გაირკვა სიმართლე. არა, რამინდა. არაფერი არ გაირკვა ახლა თქვენ მე მეუბნებით რომ ზიადიძიგური აფეთქებდა იმ ხეთს თუ არა, ვინმე მიცის? ხალხის რწმენა დამოკიდებული არ არის მარტო სასამართლო განაჩენზე და მე ვისურვებდი სასამართლოს განაჩენები ისეთი იყოს, რომ ყველა მხარე ამაში იყოს დარწმუნებული და საზოგადოებრივ კონსენსუსამდე მივიდეს. ამას ალბათ ისურვებდა ქალბატონი გულიბას, მაინტერესებს რა. ხო, საკრებულოზეც რო ვისაუბროთ. ხო, აუცილებლად ამაზე ვისაუბროთ. ქალბატონისებდია. ესეთი ძველი საკრებულო ვარ. ძველი საკრებულო და რა მაინტერესებს რა საკრებულოს დეპუტატები ვარ ფაქტობრივად უკვე რომ 14-ში 14 ივლისს უკვე ჩანიშნულია პირველი საკრებულოს სტომა, ახალი მოწვევის საკრებულოს სტომა და ძალიან კარგი იქნება ალბათ მოქალაქეებისათვის ინტერესი არანაკლებია. კი ბატონო, უფრო მანამდე არჩევნებია მეორე ტური გვაქვს. მანამდე და მაინტერესებს თქვენი აზრით ნარმანიას რატო უნდა მისცეს ხმა თბილისის ამორჩეველმა, გარდა იმისა რომ ის არის ქართულოს თემის წარმომადგენელი, უშუალოდ მის პროგრამაზე რომ გითხრათ ორი ეს სიტყვა. რა გარდა იმისა რომ მილიონ ხელს დარგვას დაგვიყვირდა, კიდე რას გვიყვირდებით? ხო, ეს მილიონი ხე, საერთოდ პოლიტიკო ესე კამპანიის დროს ხომ რაღაც ეფექტური ფრაზები ყოველთვის გამოიყენება ხოლმე ტექნოლოგიებიდან. არა, შემდეგ ხავდა ბატონი ნარმანია და მითხარო დავრავი. ძალიან არა, მეტიც გჭირდება. მე მინდა გითხრათ, რომ მეტი გჭირდება, იმიტომ რომ ამ ხნის განმავლობაში მე ხოლმე ბოლო ხნის განმავლობაში მილიონი ადამიანი ერთხელ დარგავს, უკვე მილიონი ხეა, შეიძლება თავისუფლად შეიძლება ამ ხნის დარგვა. სხვა შორის საბავშვო ბაღები ჩამოვიარე ძალიან უამრავ საბავშვო ბაღები და თითქმის მათ ნახევარ 2/3 ტერიტორია არის აბსოლუტურად ხის გარეშე და ეს პროცესი დაიწყეთ უკვე ხების დარგვის, ასე რომ ტერიტორიები ძალიან ბევრია თბილისის გარშემოც.
და პირიქით მილიონ ხელზეც მეტის კი დაგვჭირდება. მაგრამ ბატონ დავით ნარმანიას, ისე როგორც ჩვენ საკრებულოს წევრს, აქვს ქალაქის მეურნეობის მართვის ახალი პოლიტიკა. Ანუ ბევრად გონივრული პოლიტიკა. მაგალითისათვის იგებოდა გზები, კეთდებოდა, ნუ წინა საარჩევნო ეფექტისათვის უფრო ხშირად ხის შემთხვევაში და კომუნიკაციები არ იქნება გამოწვეული. სანიაღვრე, სანაკანალიზაციო ქსელი, მე მინახია ახალი გზები. არა, 2005 წელი ძალიან ბევრი გზები, რამდენიც გნებავთ. აი მაგათაც ვარკეთილის დასახლება, მეურნეობა არსაც დასახლება, დაგებულია ასფალტი, მაგრამ წყალი ხალს უვარდება წვიმის დროს. უამრავი და კორპუსები არის წყალში და პირდაპირ კანალიზაცია ჩადის და ასე შემდეგ. ანუ თავარი მიდგომა ქალაქის მეურნეობის არის ასეთი გონივრული გადაწყვეტილება. ადამიანები როცა სახლში აკეთებენ სარემონტო სამუშაოებს, აგებენ ზურათღირებულ პაის კაფელს და ასე შემდეგ, ხო და შემდეგ თუ იმას არ გამოცნია კომუნიკაციებს, ეს დაჟანგული მილი გასკდება და აყრა დაჭირდება მისი. აი ასეთი ნუ ქალაქიც იგივე ოჯახია, დიდი ოჯახი და მისი მეურნეობის აბსოლუტურად ძალიან ბევრგან, არა, ძალიან ბევრი, ძალიან ბევრგან ეს. ანუ სწორი პირველ რიგში რა თქმა უნდა, ამ გენერალური განვითარების პერსპექტიული გეგმის პრინციპში, პაროლოჟიმში თავიდან დაწერა, არსებული არის, მაგრამ იმდენი იცვლებები ხდება, წარმა, თუმცა ეს ცოცხალი ორგანიზმია და შეიძლება იცვლებოდეს სხვადასხვა ზონები, თქვათ იქ საცხოვრებელი, არასაცხოვრებელი, რეკრეაციული, არარეკრეაციული, სამრეწველო და ასე შემდეგ, მაგრამ ქალაქის განვითარება ჭირდება უფრო მეტი გონიერება. ჩვენ არასწორი გადაწყვეტილების შედეგად მივიღეთ ქალაქის ცენტრში კორპუსზე, ფაქტობრივად თუ თქვა შეუძლებელი და ჩვილი ბავშვი რომ დედამ სიმეთ ჩამოიყონო ძალიან ბევრი ასე მოვდიოდი ხედავ ამ კორპუსებს ადგილიც კი არ არის სად გაასეირნოს ბავშვი. ამიტომ რა თქმა უნდა ახალი მიდგომა საჭირო, ახალი პოლიტიკა, ანუ ხედავ ქალაქის განვითარების სწორი ხედვა აქვს ბატონ დავით ნარმანიას ჩვენ პოლიტიკურ გუნდს და ეს პოლიტიკა გახორციელდება და რაც მთავარია ჩვენ რა იქნება მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღების პროცესში იქნება საზოგადოება ჩართული. იქნებიან ის სპეციალისტები, ის ექსპერტები, რომლებიც სწორედ იმ დარგს ეხმარება, რომელიც მან თუმცა აზრი და მოსაზრება ამათო გადაწყვეტილებაში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. არ იყო ძალიან ნაკლებად, იყო ძალიან სტრაფი. მე არ ვაბობ იმას, რომ არაფერი გაკეთებულა, ბუნებრივია. ბევრი რამე გაკეთდა, ბევრი რამე ღრმად გაკეთდა, მაგრამ თვითონ ქალაქის განვითარების სწორი ხედვა, რა თქმა უნდა, იყო შეცდომა, რომ ქალაქში ხდებოდა მიწების გაცემა, სამშენებლო ნებართვების გაცემა, ასე როდესაც შეუძლებელია თავისუფალი სივრცეები აღარ დარჩა და ეს კომუნიკაციების ვერ უძლებს, რაც დედაქალაქში იყო. ამიტომ პირველ რიგში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და შემდეგ ქალაქს ჭირდება თანაბარი განვითარება. არ შეიძლება რაღაცა ცენტრი ვითარდებოდეს და თავკომბალასავით იყოს პერიფერები, ისეთ ძიმედგომარეობაში იყოს, რომ ტრანსპორტის ნორმალურად ვერ ემსახურებოდეს. ეს პრობლემა დგას სინამდვილეში, ანუ შიდაგზები, რა თქვი, სანიაღვრე, საკანალიზაციო ქსელი, ამხანაგობებიც ძალიან ცუდა, ძალიან რთულად მუშება, იმიტომ რომ პირდაპირ გეუბნებით, არ სახურავიდან წყალი რო ჩამოდის და მითუმეტეს რომ ამხანაგობები უკვე რამდენი წელი არსებობენ, მათი განვითარებისათვის, მათი სამოქალაქო ცნობიერებისთვის, რა წარმოადგენს ამხანაგობები როგორ მოორონ სანსაკუთრებას, ეს თითქმის არ მიმდინარეობდა ეს პროცესები. ამიტომ ეს არის სწორედ დასანახი. ამავე დროს ყველა უბანში გეოგრაფიული ტერიტორიული პრინციპის მოსახლეობის სიმჭიდროვის გათვალისწინებით უნდა იყოს საბავშვობა, უნდა იყოს პირველადი მომსახურების ობიექტები, პოლიკლინიკები, რომლებიც ასია გასხვისებული და მოუვლელი. სკოლაზე აღარაფერს ვაბო, კულტურული და სპორტული დაწესებულებები. დედაქალაქის აუცილებლად, დედაქალაქის თანაბარი განვითარება, როგორც ცენტრის, ასევე პერიფერიების და შემდეგ პერსპექტიული ტერიტორიების გეგმის შემუშავებასაც აბერეტორულიც. კი ბატონო. კი, ხალხოსებია, გისმენთ თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ მიკამელია რა. ეს განვითარება ყოველთვის შეიძლება, მაგრამ გენგეგ მარსებობს, კიდევ დამტკიცებული და ბოლოს არის 2009-ში დამტკიცებული სხვათაშორის. რაც შეეხება ქალაქის განვითარების სტრატეგია, არ არის ეგრე. ჰაერზია ეს ლაპარაკი. რაც შეეხება ქალაქის განვითარების სტრატეგიას, ესეც არსებობს. ეკოპოლიტიკის სამსახურის მიერ შემუშავებული, უბრალოდ საკრებულოზე არ არის ჯერ დამტკიცებული და აი ეს ჩვენ მილიონჯერ გამოტანილიც გვაქვს და დახვეწამის და სოფლიო ბანკთან ერთად მიმდინარეობდა. რაც შეიძლება იმ დეტალებს, რაზეც გამომდა გულიკო მილაპარაკა, ეს არის ანაბანა 2-2-4, ამაზე ახლა გულიკო კი არ მიგონი უკვე ალბათ სკოლის მოწაფეც იგივეზე იფიქრებს მეც ვეთანხმები რა თქმა უნდა, რომ არ ხდებოდა. მაგრამ ეს ასე არ არის, რომ არ ხდებოდა. რა ხდებოდა? დასაწყისში შეიძლება პირდაპირ ეს ქუჩები ძალიან დანგრეული რომ დაგხვდა 2004-ში 5-ში დაიწყო პირდაპირ დაგება, მაგრამ შემდეგ არც ერთი ქუჩა. რატომ არიგება ეს ქუჩა? იმიტომ რომ კომუნიკაციები იყო გამოსაცვლელი და კომუნიკაციები თქვენიც რო იყო კერძო კომპანიების ხელში, იმიტომ რომ მოხდა ამის განკუთვნილი გადაცემა. ხა რატომ მოხდა გადაცემა მაღაზია რომ ჩვენ ხა ხედვა რაც გვაქვს თუ იმას ვინმე არეთანხმება ეს სხვა საკითხია უკაცრავად. ვალდებულებები უნდა ქონოდა იმდაგორად გაწერილი პასუხისგებლობა მეტი ქონოდა ამ კომპანიებს, ხა რატომ ასევდა? მე არ გიშლიდი ხო?
Rasconda, Valdevulovida, she said Lovlov, Rasconda, Shemde, Guke, Olga, Converna, how to communicate the Arslov, this Mara Mermida, Ham Detalev, Chakman, by Mitom Rom, Amda Perebs, Capic Ex Pass, the Rato. Harmonia, Armand, the same wounds, Stromel, Tavita Perebs, Arasulps. The dress, Rutas Narmania Bobs, communal voucher, Tavs of Guamhead, Kautokuliko, Arno, also Katar as a Gobun, the Bassar to the Wallace Rat was left. Echa Mucho to Mutas Larum Dagartes. To sell Deltsolubis at the dear. Esegi, Quella Perta, Dagoshi, a bit. Gaurmagebas pirdeba. Ეს დაპირებები ერთი მოსყიდვაა პრაქტიკულად ამომრჩევლის აი ამ მეორე ტურის წინ რომ ყველაფერს გაურმაგებას პირდება, მაგრამ ამომრჩეველი თუ ისეთი გულუბრყვილოა და მაშინ ღირსია კიდევ არ გიშლედით მე ხელს არ გიშლედით ხელს გაუტნობულიყო და როგორ შეიძლება როდესაც პენსიას დაპირდნენ არ მოუმატეს იმასთან ეხლა არაფერი არ შეასრულეს. Რასაც დაპირდნენ და გარღვევა აქვს ბიუჯეტში. ეს ბიუჯეტი ხომ უნდა იყოს ამას ყოველდღე გათვლილიაო, როდესაც ამბობს, გათვლილი თუ არის ეს და სრულიად მხოლოდ სოციალური ბიუჯეტი უნდა იყოს, ეს იმას ნიშნავს, რომ მაშინ ვეღარ განვითარდება ინფრასტრუქტურა, ვერ გაკეთდება ის პროექტები, რაც ქალაქისთვის, რასაც ქალაქი მიყავს წინ. Ანუ ხედვებში კი არ არის მარტო განსხვავება. Is ხედვა შეუსრულებელი არის, რასაც ნარმანია პირდება თბილისის მოქალაქეებს. Ატყუებს უნებურად, შეიძლება პიროვნულად მე არ ვამბობ, მატყუარა ნარმანია, არა, მაგრამ ეს ტრადიციაა უკვე ქართული ოცნების. ისინი ატყუებენ მოქალაქეებს. აი, ბატონი მელია როგ პირდება, რომ აქციზის გადასახადს გამოუქმებ ბენზინზე, მერი როგორ გამოუქმებს ბენზინზე? Მაგაზე არერთხელ იყო უკვე მსჯელობა, რომ ჩვენ ყავს საპარლამენტო უმცირესობა პარლამენტში, რომელსაც შეუძლია შევიდეს უკაცრავად. ესე იგი, ეს იმას ნიშნავს, რომ არასდროს არავინ არაფერ კონსენსუსზე არ წავა. Თუ დაუსაბუთებთ, თუ მივწერთ, თუ იქნება მუშაობა. Მე და ქალბატონგულიკომა შეიძლება მოვლაპარაკოთ და ასევე სხვებთ და ხა იცი ძალიან კარგად მან რომ მე არ გამაჩნია არავითარი ჟინი, კიდე თუ არა ბძოლის და ომის. სიამოვნებით ვითანამშრომლობთ და გავაკეთებ, თუ კი რამე გასაკეთებელია და რატომ არ შეიძლება წარმოვიდგინოთ რომ უცირესობა თუ შევა ეს წენადები დასაბუთებელი და გათვლილი იქნება, გაიზიაროს ეს უმრავლესობა. რატომაც არა, სავსებით შესაძლებელია. შესაძლებელია. ნაცნობი გათვლილია. Ხელისუფლებას როცა იყო მაშინ გაუქმებინათ ეს აქციის გადასახადი თუ შეიძლება. უკაცრავად, მაგრამ მაშინ სხვა სიტუაცია იყო ეკონომიკური. ეხლა სხვა სიტუაცია არის ეკონომიკური. უფრო ცუდია ამბობთ და ზუსტად მაგაშია საქმე უფრო ცუდი როა. მაშინ ზრდა იყო მიუხედავად ამისა. ზრდა იყო ზრდის ფონზე იყო ეს. ეს ერთი ზრდის ფონზე იყო და ეხლა ყველაფერს აქვს რაღაც თავისი დროა რა და რაღაც დგება. რამდენჯერ ჩვენ აი მე გეტყვით მე რა შეარბეთ ახმოვდე ბატონ გიგი უგულავას პოლიტიკას ხოლმე და შეიძლება ეს არ მოეწონოს ასე ვთქვათ, ამომრჩეველს, მაგრამ მე უკვე არჩეული ვარ, თუ არ მოეწონება. Პერაფერს მისა. Ანუ გეტყვით ახლა ხო. Იყო ისეთი მემარჯვენე მიმართულებები, აი ეს ინფრასტრუქტურის განვითარება იყო თუ პროექტები იყო, რაც აუცილებელი იყო ქალაქის განვითარებისთვის და მერე იმის გამო რომ მოსახლეობა იყო ძალიან ისეთ ცუდ მდგომარეობაში ეკონომიურად, ხდებოდა უკანდახევები და ისეთ სოციალური პროექტები ტარდებოდა, რომელიც ფაქტიურად აი ამ მოსახლეობას ისევ ადუნებდა, შერჩევით უნდა ყოფილიყო, რაც ძალიან ძნელი იყო და ისევ ესე იგი რაღაცა დახმარებაზე და ისევ დაფინანსებაზე და ისევ ხელის გაწოდაზე იყო დამოკიდებული. ჩვენ ერთი ნაბიჯი წინ ორი ნაბიჯი უკან. ეს არ იყოს სწორი. აი ავიღოთ მაგალითად, ეს ძველი უბნები ასეთ ნიერი აღდგენილი რომ არის ნამდვილად აღდგენილი და არავითარ კერტოკატონი არ არის. მე მაგის თქმა არ მინდა, თქვენ ძალიან კარგად იცით, მე რისი თქმა მინდა. არა, მე გაზა გამოვიყენე. მე რაღაცა ჩვენ პროგრამაში ეს ასახო და ჩვენ ხედავთ რა არის საქმე. რომ ეს აღდგენილი ყველაფერი როდესაც მოსახლეობა არანაირ მონაწილეობას არ იღებს და მე ვთვლი რომ აი ამ არაჩვეულებრივი ძველი უბნების აღდგენა, როდესაც კაპიკიანი ქონება გაუხდათ მოსახლეობას, მილიონერები მილიონიანი გახდა ეს ქონება, აუცილებლად მათი მონაწილეობა და ყოფილიყო თუნდაც სიმბოლური. ისევე როგორც ვთქვა, ამხანაგობებში არის და იმაში მე არ ვეთანხმები, ქალბატონგულიკოს არ განვითარდა 2005 წლიდან მე ვიყავი ჩართული ამ ამხანაგობების განვითარებაში და ძალიანაც განვითარდა, ძალიან შეკრული გახდა ეს მეზობლობა და ძალიანაც ბევრი რამ გაკეთდა და ეს განცდა ნამდვილად გაჩნდა. და ბოლოს შანსებს როგორ შეაფასებს ბატონო? ტერიტორიაზე სადაც ნახავთ რომ ამხანაგობები არ განვითარდა, სარა დისკრედიტირებული წიგაც და ამხანაგობის თავმდომარის მეშვეობით რომლებიც ბატონო, მაგრამ ამხანაგობის კოორდინატორებს და დამოკიდებულებები არ ეწოდებოდა და ხელფასზე აბსოლუტურად ყველი იმიტომ არ უნდა ვიცეთ ჩვენ რას ოპერებს აღარ მიცეთ ახალისებას აღარ მიცეთ და დადის ავტობუსი მოძრაობს ამხანაგობის და რამხანაგობის თავმჯდომარეების
Варна, ну карту ли отснабдить рейтинги? Да, то кому-то надо сделать. Ола, армия, ора, сейчас это за хутиве, мажоритари, моего, за утки моего, как там усвоили? Армия, вида, арчевне, взять кое не амобчевали, кое не амобчевали, горс медиода и себе медис. Учена, патара маграм зрда национальному мудрообис рейтинги, да ту есть асе гагрзелда, ест нам дулат матус, асе като ще деги арариста, рачи хе бай мас, рачи декс мелода би. Мы им день хан вид схваряет, им день хан вид мушаве, а я ам схода схос первое обширом. Шедек изган да мог и да блат мушаве, кого то есть мушаве, да арми мачниером. Шедек за гатули тунда мушаве, да тут амазе он да. И потом, мы арчевнем за их не басе ту их не басе, мы кого то есть мушаве. Прасет свак это да мухал кайб смида, мы мартором. Не без смеди, им проблемы. Самартле брюви их не бату. Социалур за меня глеб мушаве, да мограм. Ту сам социал самартле брюви уде все апузлот. Мы лав мы их не ба мигеба. Лав мекнеба лобиреба им мухалаке обис проблеме в танда кавшире бит ромелиц амасачиро бит да самартле бри дарго в танда кавшире бит ромелиц мат экнебат мэриаши ту схва дати сабир. Да, да, твен рад, твен аспект прогнозовался. Я хватану мэриаб, сиги, гамитар бул европол квекнепши, да демократу квекнепши, рогорхтева меурет урис Миссули амурчевле бидан. Рогорцико хоме насуна мозроби схвалит попажи коплиц периодчецко. Миссули амурчевле бидан. Тит мис 80% мет ма миссан армания схма. Амит оварна зе амазе саубари зед мет я. Фикотом шанси ари салиан диди добарис. Джерк идев диди раткма уда. Мутми ват хелис попажи яравнер дебшуен дрес картул восне баз дамарск теба. Вагам эхла альтернатива аре акс хва сазугадо баз. Картул восне баз хардач эрак сазугадо биз. Та аутсебеле гамартлеба ме пида пирбам бопро раткма уда. Твит мартул ба хас Чердеба ря, хаши деба адгилобри проблеми с могорба пирорекши миси сарсе богаре моигос комфортули мистуис да амдена чуени програма нормалиас програма абсолют уратарис абсолют уратарис акцентеребули адамиазе оджахзе мисарчено сарсе богаре мозе теорулат практикулат так абсолютат гатфлилат батон давид нормалиас батон давид нормалиас абсолютат гатфлилиакс им програмас рамуко ба рабиуџеди дачирдеба растакстреби дачирдеба ра програма дачиреб рогурмива и камде реалу гахор Целебамте им сами открыли с гамолубаши рам рам хлитац сразу гадобам гвандо от глубрую арчане бит от глубрую хелису пребачуен. Мере гадаирчо. Диди мадлоба. Мивлен мивлен. Диди мадлоба. Кан кан гас хобит мивлат мивлат. Диди мадлоба. Чин асада мит. Харпе ергават мивлат. Калакси. Хвате шури ткен моса зарефтат бил гавит вайс. Реп ткен кан гас хобит. Роза упонентев сарус мантет холме калбатона сентия. Мусазрует, хуки икнеба, что не помните, псахи, язрикал, там так, а вообще ребит, хуки икнеба, мусменили, тапикребули, газребули, газхуки, мидят, Шоу могли чарту, а чем интересен Эдуард Чевардадзе, зависит от того, какой интерсепт, какой еще посевами, если могу отзывать, так вы рекетагам, тут какой-нибудь массажер, вы бедро, бедро.